Ubeduri შემთხვევა ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში ზემო ნაშოვარში 15 წლის გოგონა აბაზანაში გარდაცვლილი იპოვეს. Წინასწარი ინფორმაციით წყლის გამაცხლებელი არასწორად იყო დამონტაჟებული და გარდაცვალების მიზეზი სავარაუდოდ ბუნებრივი აირის გაჟონვა გახდა. Მომხდარზე გამოძიება პირის თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით დაიწყო. Წინასწარი ინფორმაციით მოხდა ან ვანაში და ბანავის დროს მოხდა გაკუთვა, მოიწამლა. Დამონტაჟებული იყო გამაცხლებელი გაზის. Გამოძახებული იყო ჩვენი ბრიგადა სასწრაფო დახმარების, მაგრამ გზაშივე შეხვდა, რადგან მომავალ თვითონ მოყავდათ პაციენტი, თუმცა ექიმმა დააფიქსირა, რომ უკვე მანქანაშივე ეს იყო გვამი, იმიტომ რომ აღარ იყო პულსაცია, გაჩერებული იყო გული.